მე გახლავართ თამილა როინიშვილი, ექიმი მამოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი. მინდა აღვნიშნო პირველ რიგში, რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ იმატა ძუძუს სავთისებიანი დაავადებების შემთხვევათა რაოდენობა. აღნიშნული პროცესის გამოვლენაში დიდი როლი აქვს, რა თქმა უნდა, სკრინინგული პროგრამების აქტიურ დანერგვას ეს ჩვენს ქვეყანაში, რამაც ხელი შეუწყო ადრეულ ეტაპზე და ადრეულ სტადიაზე ავთისებიანი დაავადებების გამოვლენებას, რაც რა თქმა უნდა წარმოადგენს დროულად დაწყებულ მკურნალობას, რაც მნიშვნელოვანია და გაცილებით ეფექტურია მკურნალობა, როდესაც ხდება ადრეულ ეტაპზე აღნიშნული დაავადებების მკურნალობის დაწყება. ასე რომ ქალბატონებს, მარნეულის მცხოვრებლებს, მიმდებარე ტერიტორიების მცხოვრებლებს ეძლევათ შესაძლებლობა აქვე ჩაიტარონ სარძევე ჯირკვლების გამოკვლევა, ყველა პირველადი სადიაგნოსტიკო პროცედურა და რა თქმა უნდა ქირურგიული მკურნალობას თუ იქნება ამის საჭიროება და ჩვენება. ჯეო ჰოსპიტალსი თქვენი ჯანმრთელობისთვის.